ძალიან მოკლე შედეგია სასამართლომ მეხუთე დღეს ჩანიშნა სხდომა, რაც არის მართლა ძალიან უპრეცედენტო, მე ვიტყოდი. მაგრამ ეს მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ სასამართლომ შესაბამისი წონა მიანიჭა ბავშვთა უფლებებს. ეს არის ზუსტად ის საუკეთესო სტანდარტი, რასაც ბავშვთა უფლებების დამცველები ვითხოვთ, რასაც მოუწოდებს გაეროს ბავშვთა უფლებების კონვენცია, სხვადასხვა მექანიზმები. ფაქტობრივად სასამართლომ ჩათვალა, რომ ბავშვის დატოვება იმ ადგილას, სადაც მისი უფლებები ირღვევოდა, იმდენად პრიორიტეტული იყო, რომ ყველაზე უფრო სწრაფად რაც შეეძლო მოახდინა ამ სხდომის ჩანიშვნას და ფაქტობრივად დადო გადაწყვეტილება ძალიან სწრაფად. ამან მართლაც გადამწყვეტი მნიშვნელობა იქონია, კარანტინი სულ მე-14 დღეა და ჩვენ უკვე სახლში ვართ, როგორც ხედავთ და მე ვიტყოდი, რომ ეს არის ბავშვის ცხოვრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტა. რას თავარია, სხვა ბავშვებსაც ძალიან დაეხმარება, რომ დროულად მოხდეს მათი გადაყვანა. დღეს უკვე გვაქვს ცოტა განზოგადებული შედეგიც. საგანგებო სიტუაციების ცენტრმა უკვე თავისი ინიციატივით გადაიყვანა ბავშვები თვით იზოლაციაში. ეს მიანიშნებს იმას, რომ სახელმწიფოც ალბათ დაფიქრდა, რომ როდესაც სასამართლო ასეთ სტანდარტს უწესებს სახელმწიფო უწყებას, აღარ უნდა ხდებოდეს საჭირო, რომ ყოველ პრობლემაზე წავიდეთ სასამართლოში, ხო? სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა ეს სტანდარტი შეასრულონ. ამიტომ მე ვიტყოდი, ძალიან კარგად განვითარდა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, სასიამოვნო იქნებოდა, რომ საერთოდ არ მომხდარიყო და ვინმეს ეფიქრა იმაზე, რომ ბავშვები კარანტინში ისე ვერ იქნებიან, როგორც დასრულები. მაგრამ ფაქტია, რომ სასამართლო ჩაერია იმ დროს და იმ მომენტში, როდესაც იყო სწორი, ადეკვატური და ბავშვისთვის ინტერესების დამცველი. დიახ, ანა, მნიშვნელოვანია, ასე თქვენ ისაუბრეთ ამ საერთაშორისო სტანდარტებზე. ეს გადაწყვეტილება ამ საერთაშორისო სტანდარტებს რამდენად პასუხობს და ასევე საინტერესოა, ის იქნება თუ არა ერთგვარი გზამკვლევი მსგავს საქმეებთან, ესე ვთქვათ, ურთიერთობის და შექმნის თუ რაღაც ტიპის პრეცედენტს, რომ ყველა საქმეში აუცილებელია, რომ ყველაზე მაღლა ბავშვის ინტერესი დავაყენოთ. ეს გადაწყვეტილება, რაც აი ხელში მიჭირავს, ფაქტობრივად იმეორებს ზუსტად იმ სტანდარტს, რაც არის ბავშვთა უფლებებში და ამბობს, რომ ბავშვის ჭეშმარიტი ინტერესი არის ყველაზე მაღალი ღირებულება, სიკეთე, რაც უნდა ყველა ადმინისტრაციულმა ორგანომ გაითვალისწინოს. აი მაგალითად, რას გულისხმობ, ხო? ანუ იქ, როდესაც პროცესი მიმდინარეობდა, მოპასუხე ადმინისტრაციული ორგანო, რა თქმა უნდა, იცავდა თავის ინტერესს და ამბობდა, რომ აი საზოგადოებრივი ინტერესი, ვთქვათ, ხალხის რაღაც ინტერესი, მაგრამ სასამართლომ ზუსტად ეს თქვა, რომ რა თქმა უნდა, ხალხის ინტერესი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ყოველ ინდივიდუალურ შემთხვევაში ჩვენ უნდა ავწონოთ, რა არის ბავშვის ინტერესი? როგორ შეიძლება ბავშვის ინტერესი ისე დავიცვათ, რომ არც ხალხის ინტერესი არ დაირღვეს? ამიტომ შევისწავლოთ ყველა შემთხვევა ინდივიდუალურად, არ მივუდგეთ როგორც რაღაც ერთობლიობას, იმიტომ რომ ყველა ბავშვს აქვს თავისი საჭიროებები და ჩვენ ისინი არ უნდა მოვათავსოთ რაღაც ერთ ჯამში, მე ვიტყოდი. ამიტომ პირდაპირ პასუხობს, გარდა ამისა, გეტყვით, რომ ბავშვთა უფლებების კონვენციის კომიტეტმა სწორედ COVID-19-თან დაკავშირებით გამოსცა უკანასკნელი დოკუმენტი, ზოგადი კომენტარი, სადაც წერია, რომ ბავშვების თავისუფლების შეზღუდვა არა მხოლოდ კარანტინში, არამედ ნებისმიერ საჯავახურების დაწესებულებაში თუ ციხეში თუ ნებისმიერ ადგილას უნდა იყოს კორონას პერიოდში ფაქტობრივად მნიშვნელოვანი შემცირებული, იმიტომ რომ ეს არის უმძიმესი სტრესი ბავშვებისთვის. ალტერნატიული საშუალებები უნდა ვნახოთ. ყველა ტიპის თავისუფლების შეზღუდვა არის ამ შემთხვევაში სერიოზული გადასინჯვის თემა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ბავშვს აქვს განვითარების უფლება, ბავშვს აქვს ბევრი სხვა უფლება, უსაფრთხოების უფლება, რაც აუცილებლად უნდა იყოს პრიორიტეტულად დაცული. ინდივიდუალური მიდგომები და ალტერნატიული საჭიროებები, რაც გამოიკვეთა ძირითადად. ანა, თქვენთან ერთად სხვადასხვა გადაცემის ფარგლებში არაერთხელ გვისაუბრია იმის შესახებ, რომ ბავშვების მიმართ სახელმწიფო პოლიტიკა არ არის მოწოდების სიმაღლეზე. ერთგვარად რო შევაჯამოთ, როგორ ფიქრობთ, ეს საქმე შეიძლება თუ არა იყოს საწყისი, რომ უფრო მეტი ყურადღება მიექცეს ბავშვებს, ბავშვთა საუკეთესო ინტერესსა და ბავშვების უფლებებს? კი, გეთანხმები, ჩვენ არაერთხელ გვითხოვს ეს სახელმწიფო პოლიტიკასთან მიმართებაში, მაგრამ ნახან, ამ დროს შემოვიდა სასამართლო
და იმ სჯელამ თემაზე მე ვფიქრობ რომ ეს მთელი სახელმწიფო ბიუროკრატიისთვის და ყველა უწყვეტისთვის უნდა იყოს მაგალითი. ამაზე დაბლა უკვე სტანდარტი არ უნდა დაწია. იქნება ეს ბავშვთა სოციალური დაცვა, აი მაგალითის ჯანდაცვის პროგრამებში. ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა, როცა ბავშვს არ ითვალისწინებენ და თქვენ ისეთ რო ასია. სოციალური დაცვის პროგრამებში, სხვადასხვა პროგრამებში, იქ სადაც ბავშვის საჭიროებები გათვალისწინებული არ არის, ეს სტანდარტი ირღვევა. ანუ სტანდარტი არის ის, რომ ბავშვის ინდივიდუალური საჭიროებები შეისწავლო და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღონ გადაწყვეტილება. ყველა სხვა გადაწყვეტილება არის დაუსაბუთებელი და წესით ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ თითოეული ბავშვის საჭიროება დაკმაყოფილდეს. მე იმეც ვიტოვებ, რომ ეს ასეც იქნება და ყველა უწყება მიიღებს ბავშვს საუკეთესო ინტერესს მიხედვით ყველა გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, ეს ასე შეიძლება არ იყოს, მაგრამ სასამართლომ ჩვენ გვაჩვენა გზა, რომ სხვა პრობლემების დროსაც წავიდეთ სასამართლოში და რა ვიცი, გჯერა რომ თქო დღეში არა, ასე მოკლევადებში სწორედ მიიღეთ პრიორიტეტულად ასეთ ტიპის გადაწყვეტილებებს, როდესაც დაიცავს ბავშვებს. ანა, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის, იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან. ერთად ანა არგანაშვილი იურისტი იყო ჰეშტეგის სტუმარი, მსაუბრობდით ბავშვთა ბავშვების საუკეთესო ინტერესების შესახებ, კონკრეტულად კი COVID პანდემიის დროს შექმნილი ვითარების დროს, ვისაც უხდებოდათ სამშობლოში დაბრუნება, ბავშვები მართლაც ძალიან მცირე ზომის ოთახებში უწევდათ, აი ამ კარანტინის გავლა მათი ინტერესები ილახებოდა, შესაბამისად სასამართლომ გამოიტანა ის გადაწყვეტილება, რაც ბუნებრივია ბავშვების მდგომარეობას აწი უკვე იმედი გვაქვს რომ გაუმჯობესებს.